BMG დედაქალაქის მერიაში თბილისის მუნიციპალიტეტის გენდერული სტრატეგიის 2018-2020 წლების სამოქმედო გეგმის პრეზენტაცია და სამუშაო შეხვედრა გაიმართა. საქართველოს სტუმრობისას ფრანგმა მწერალმა მიშელ უელბეკმა განაცხადა, რომ ქალთა უფლებები არათუ არ ირღვევა, პირიქით, კაცების უფლებები დაავიწყდა ყველას. გრემის ორგზის მფლობელი ლიზა ფიშერი საქართველოში ამერიკელი ვოკალისტი ყოველწლიური პროექტის დაჯილდოების ცერემონიალის ოქროს ტალღის საპატიო სტუმარია. მორიგი მნიშვნელოვანი სამუშაო დღე დაიწყო და საჭირო ინფორმაცია დილიდან გვაქვს შეგახსენებთ 26 ივნისია სამშაბათი დღე და რა თქმა უნდა მზად ვართ ნარატივისთვის. ვნახოთ გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალი გავიგოთ. დილა მშვიდობის. სამშაბათის ქალების ნარატივში მორიგი საინტერესო თემებით გსტუმრობენ კომპანია დერმას და ეს გრუპის დამფუძნებელი სალი სურგულაძე, სტარტაპი ფულის იდეის ავტორი ანა გელაშვილი და ასევე ეკოლოგი ხათუნა ახალაია. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. დედაქალაქის მერიაში თბილისის მუნიციპალიტეტის გენდერული სტრატეგიის 2018-2020 წლების სამოქმედო გეგმის პრეზენტაცია და სამუშაო შეხვედრა გაიმართა. სამუშაო შეხვედრას მერიის გენდერულ საკითხთა საკოორდინაციო ჯგუფის წევრები, მერიის საქალაქო სამსახურებისა და გამგეობების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, რომლებმაც გენდერული პოლიტიკის გასაუმჯობესებლად თბილისის მერიაში 2018 წელს განსახორციელებელი ძირითადი აქტივობები განიხილეს. თბილისის მერია გენდერის საკითხებთან დაკავშირებით არასამთავრობო და დონორ ორგანიზაციებთან აქტიურად თანამშრომლობს, რომლებთანაც ერთობლივი პროექტების განხორციელება მიზნით გენდერული მეინსტრიმინგის, გენდერული ბიუჯეტირების, საინფორმაციო, თბილისის მუნიციპალიტეტში კულტურის განათლების, ახალგაზრდობის საკითხებისა და სპორტის სფეროში გენდერული თანასწორობის უზრუნველსაყოფად სასწავლო ტრენინგები დაიგეგმა. გენდერული პოლიტიკის განხორციელების პროცესში თბილისის მუნიციპალიტეტის ყველა რაიონის გამგეობა და საქალაქო სამსახური აქტიურადაა ჩართული. საქართველოში სტუმრობისას ფრანგმა მწერალმა მიშელ უელბეკმა განაცხადა, რომ ქალთა უფლებები არათუ არ ირღვევა, პირიქით, კაცების უფლებები დაავიწყდა ყველას. კითხვას თუ რას ფიქრობს კამპანიაზე მითუ, მწერალმა უპასუხა, რომ ბოლო 10 წლის მანძილზე ერთ-ერთი ყველაზე სულელური იდეაა იბრძოლო ქალთა უფლებებისთვის. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ქალები ისედაც თვითონ წყვეტენ ყველაფერს და გადაწყვეტილებებსაც თვითონ იღებენ. როდის დაიწყება ურთიერთობა, როგორი იქნება ცხოვრება და როდის დასრულდება ურთიერთობა. ყავდეს ბავშვი თუ არ ყავდეს და ასე შემდეგ და კაცებს არავინ არაფერს ეკითხება. იმასაც კი არ ეკითხებიან, რა აზრის არიან გარკვეულ საკითხებზე, თან იმდენად დიდი ხანია რაც ასე ხდება და გვავიწყდა კიდეც კაცები რას ფიქრობთ, ამბობს უელბეკი, ისევე ორიგინალურად, როგორც ყველა აქცენტია მის წიგნში გაკეთებული ყველა წინადადებაში ორიგინალური მიმართულებით. გრემის ორგზის მფლობელი ლიზა ფიშერი, როგორც უკვე აღნიშნეთ, საქართველოშია ამერიკელი ვოკალისტი ყოველწლიური პროექტის დაჯილდოების ცერემონიალის ოქროს ტალღის საპატიო სტუმარი გახლავთ. უამრავი პრესტიჟული ჯილდოს მფლობელი ქართველი მსმენელის წინაშე 26 ივნისს, ანუ დღეს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ნიკოლოზ რაჭველთან და ევგენი მიქელაძის სახელობის საქართველოს ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად წარსდგება. 25 ივნისს ნიკოლოზ რაჭველთან ერთად გენერალური რეპეტიცია იყო დაგეგმილი. ლიზა ფიშერი, რომლის კარიერა 80-იან წლებში დაიწყო, დღემდე ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად არტისტად რჩება და ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით, გვახარებს დღევანდელი დაჯილდოების ცერემონიაც ცხადია. ოქტომბერში გორის ქალთა კამერული გუნდი მორიგ ევროტურში მიემგზავრება. გუნდი ევროპის 12 ქვეყანაში 3 თვის განმავლობაში იმოგზაურებს და 14 ოქტომბრიდან 13 დეკემბრის ჩათვლით 27 კონცერტს გამართავს. საკმაოდ დიდი ჩამონათვალია დამეთანხმებით. შეგახსენებთ, გორის ქალთა კამერული გუნდი 23 ივნისს მსმენელის წინაშე პროექტ თბილისის ცის ქვეშ ფარგლებში წარსდგა და საკმაოდ წარმატებით ასევე ცხადია. და მწვანე მარში დედაქალაქის ქუჩებში კიდევ ერთი კრეატიული მიმართულება რესპონდენტისგან, რომელიც უკვე არაერთგზის იყო ნარატივის ავტორი და ჩვენი გადაცემის ფარგლებში ცხადია. მან ბიზნესი 22 წლის ასაკში დაიწყო და არაერთი ინოვაციური პროექტის ავტორია. ვნახოთ, რას გულისხმობს მწვანე მარში. დერმა
დერმას და ეს გრუპის დამფუძნებელი სალი სურგულაძე, გადაცემის სტუმარია. სალი, მოგესალმებით, უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის მორიგად. მოგესალმები გვანცა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ყოველთვის არაჩვეულებრივად კრეატიული და ძალიან საინტერესო ასევე სასიხარულო მიმართულებებით გამოირჩევით. სალი, რას ნიშნავს, რას გულისხმობს მწვანე მარში დავიწყოთ ამით? მწვანე მარში მოიცავს იმას, რომ კომპანიებს თავაზობთ ჩაერთონ პროექტში, გამწვანონ თავიანთი მიდამოები. ეხლა ცოტა ხნის წინ ჩემმა კომპანიამ ესთეტიკური მედიცინის ცენტრმა დერმამ მოაწყო ეს გამწვანება და ნაძვნარი ესეთი სახით ყვავილები ტერიტორიაზე სულ გავალამაზეთ. იქ არის ასფალტი, მაგრამ ქოთნებით მივიტანეთ, ესე რომ ვთქვათ, განსაკუთრებული აქცენტი გვაქვს ნაძვნარზე, რადგან დღეისობით საქართველოში, განსაკუთრებით თბილისში არის ეკოლოგიური კატასტროფა. ყოველდღიურად კითხულობ, რომ ვთქვათ, ჰაერის დაბინძურება 300 ნორმალურ დონეს 300 მეტჯერ აღემატება და ეს ჩემთვის ძალიან, ესე რომ ვთქვათ, გულსატკენია. მინდა რომ ვიჩემა მომავალმა შვილებმა, ჩვენმა მომავალმა თაობამ იცხოვრონ ჯანსაღ გარემოში და ამას ემსახურება ზუსტად ეს მწვანე მარში. კომპანიებს თავაზობთ ჩაერთონ აქტიურად და გაამწვანონ თავიანთი ტერიტორია. რამდენად ჩაერთო ბევრი კომპანია, ბიზნესი როგორ შეხვდა ამ ინიციატივას, საინტერესოა და როგორია გამოხმაურება. სალი, ამ ეტაპზე. გვანცა ეს უკვე ეხლა დაიწყო ეს პროექტი. გამოხმაურება არის, უკვე რამოდენიმე კომპანია დგას რიგში, ესე რომ ვთქვა, ჩვენ ყველაფერი გეგმის მიხედვით გვაქვს. ეხლა ჩვენ გვექნება მწვანე მარში, ანუ მწვანე ალმებით მოვივლით მთელს თბილისს და მოუწოდებთ კომპანიებს კიდევ ერთხელ რომ ჩაერთონ. შემდგომ ეთნონ უშუალოდ ეს კომპანია, ეს გრუპი უზრუნველყოფს ნაძვების გარკვეულ ტერიტორიას ავირჩევთ ლოკაციას და დარგვას, რაც ასე რომ ვთქვა, ძალიან მნიშვნელოვანი არის. სახელმწიფოსგან თუ გქონდათ ჩართულობა და გამოხმაურება? ჯერჯერობით არ არის სახელმწიფოსგან ჩართულობა, მაგრამ იმედია რომ დაინტერესდებიან და დაგვეხმარებიან ჩაერთვება. მოქალაქეებისთვის თუ შეიძლება კამპანიაში ჩართულობა, ეს ძალიან საინტერესოა. კი, გვანცა, ეს იდეაც რა თქმა უნდა ნელ-ნელა უკვე ბევრი იდეა ემატება, მოქალაქეებს მოუწოდებთ, იმიტომ რომ ეხლა აქტუალური გახდა, ესე რომ ვთქვა, თავიანთი ტერასების, აივნების მოწყობა. ეხლა მე სახალხში გადავდივარ მალე და ანუ ჩემი აივანი იქნება საოცრად ლამაზი და ასევე ვთქვა, ნაძვნარს ძალიან ბევრ ნაძვნარს განვათავსებ და შეიძლება კონკურსის სახეც მიეცეს ამ პროექტს, ანუ ყველაზე საუკეთესოდ გამწვანებული აივანი ან ყველაზე საუკეთესოდ გამწვანებული კომპანიის ტერიტორიაზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია, რომელშიც ჩავერთვებით მაქსიმალურად და გავაშუქებთ ნებისმიერ სიახლეს. მე არაჩვეულებრივი ფოტოები ვნახე სოციალურ ქსელის მეშვეობით, ძალიან კარგია სოციალური ქსელი, ყოველთვის ვამახვილებ ამაზე ყურადღებას. სიახლე აქვს სალის და აუცილებლად უნდა მიულოცოთ ის სიახლე პირდაპირ ეთერში სექტემბერში კიდევ უფრო გრანდიოზულად მოგილოცავთ. ცხადია, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და საინტერესო მიმართულება შენ საქმიანობაში და გელოდებით კვლავ ქალების ნარატივის სერიალში. წარმატებებს უსურვებთ. ცხადია, სალი სურგულაძეს, დერმას და ეს გრუპის დამფუძნებელს, რომელიც სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მწვანე მარშით ვირაზმებით, მორიგი საინტერესო ამბის მოსასმენად და კრეატიული მიმართულების განსახილველად რამდენიმე წამში კიდევ ერთი ინოვაცია დაგველოდეთ. მსოფლიო ბესტსელერების ავტორი, დეტექტიური ჟანრის მწერალი აგატა კრისტი 1890 წელს 15 სექტემბერს ინგლისში დაიბადა. 1920 წელს გამოვიდა მისი პირველი ნოველა The Mysterious Affair at Styles, რითაც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მწერალი გახდა. აგატამ განათლება სახლში მიიღო და 16 წლის ასაკში საცხოვრებლად ინგლისიდან პარიზში გადავიდა, მუსიკალური განათლების მისაღებად. 1926 წელს კრისტიმ დაწერა წიგნი როჯერ აკროიდის მკვლელობა, რომელიც მოგვიანებით მკითხველისთვის ყველა დროის ერთ-ერთი ფავორიტი ნოველა გახდა. სწორედ ამ პერიოდს დაემთხვა დედის გარდაცვალება და მეუღლის ღალატი, რის შემდეგაც აგატა კრისტი გაუჩინარდა. მოგვიანებით ის ჰეროგეითის სასტუმროში იპოვეს. პირველ მეუღლესთან 12 წლიანი განშორების შემდეგ 1930 წელს აგატა პროფესორ არქეოლოგ მაქს მალოვანს გაყვაცოლად, რის შემდეგაც დაწერა კიდევ ერთი კლასიკა მის ჯეინ მარპლი. აგატა კრისტის საერთო ჯამში დაახლოებით 70 ნოველა აქვს დაწერილი და მსოფლიოს მასშტაბით მისი ნამუშევრების მილიარდობით ასლია გაყიდული. ასევე აქვს ორი დაუსრულებელი ნოველა სახელით პორტრეტი და შვილის შვილი. ის არის მწერალთა ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი ავტორი, რომლის ნამუშევრების 2 მილიარდი ასლია გამოცემული მსოფლიოს მასშტაბით. 1974 წელს აგატა უკანასკნელად გამოჩნდა წიგნის პრეზენტაციაზე მკვლელობა აღმოსავლეთ ექსპრესში. მწერალი 1976 წელს გარდაიცვალა.
აკსელერაციის სტარტაპი ფული მცირე გრანტის გამარჯვებული გახდა ბაზარზე მორიგი ინოვაციის მოლოდინში მის გამომგონებელს გავესაუბრებით. ანა გელაშვილი ფულის დამფუძნებელი საინტერესო და მამოტივირებელი ნარატივით. ანა, მოგესალმები, უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან საინტერესო სტუდენტი ხარ, მეოთხე კურსზე ხარ, ილიაუნის, როგორც ვიცი, მნიშვნელოვანი მიმართულებაც გაქვს არჩეული პროფესიული ბიზნესის მიმართულებით და ბიზნესის მიმართულებით აქტივობები უკვე პატარა ასაკში დაიწყეთ, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი წარმატებები გველის მომავალში. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს და ფაქტობრივად დარწმუნებულიც ვარ და უკვე შემდეგი გადაცემების დაგეგმილი მაქვს შენთან ერთად. თუმცა აუცილებლად უნდა დავიწყოთ ის პირველი ნაბიჯების განხილვა, რომელიც თქვენს მეორე ნახევართან ერთად დაგეგმეთ და საკმაოდ წარმატებულიც აღმოჩნდა. როგორ დაიწყო საინტერესო ბიზნესი ფული ინგლისურად და ფული ქართულად? თავიდან დაიწყო იმით, რომ გვინდა და გავუკეთებინა რაღაც ერთად, რაც რეალურად ძალიან საინტერესო იქნება და ჩვენ თვითონაც მოგვეწონება. ორივეს ძალიან გვიყვარს საფულეები და ვერასდროს ვერ ვშალოთ კარგი ხარისხის საფულეს და შესაბამისად რადგან მქონდა რესურსი ტყავის და იმ მოწყობილობების, რომელიც გვჭირდება და გადაწყვიტეთ შეგვიქმნა რამე საფულე. პირველი გამოვიდა ცოტა მახინჯი, მაგრამ რაღაც კარგი იყო ის და რამდენიმე ადამიანს მოეწონა. მე ნელ-ნელა დავხვეწეთ და მივედით ძალიან კარგ პროდუქტამდე, რომელსაც ძალიან კარგად ვკერავდით, ძალიან კარგი ხარისხი და ბევრსაც მოწონა. რამდენი ხანია რაც უკვე არსებობს ბაზარზე და გაყიდვაში სად ჩაეშვა? ონლაინ ყიდით? კი, თავიდან ჩაშვა სოციალურ მედიაში. კიდევ გამომდინარე, რომ სოციალურ მედია მენეჯერი ვარ რამდენიმე გვერდის, ძალიან დიდი გამოცდილება მქონდა მიმართულებით და კარგი კონტენტი შევქმნით, რომ Facebook-ზე გაგვაშვა, გადავიღეთ ფოტოები და დაინტერესება პირველივე კვირაში ძალიან დიდი იყო. სახელწოდება კრეატიულია ასევე როგორც ინგლისურად, ასევე ქართულად, როგორ შეიქმნა სახელწოდება? სახელწოდებაზე ბევრი ვიფიქრეთ, ძალიან ბევრი იდეა ქონდა და გვინდოდა რა რაღაც გამორჩევა და თან ადვილად და სამახსოვრებელი ყოფილიყო და მოვიფიქრეთ, რომ ყველაზე მეტად საფულესთან ფულია და შესაბამისად რაღაც ფული მარტო ისაჭყერდა ბანალურად, მაგრამ ფული მე ინგლისურად ძალიან საინტერესო სიტყვა იყო, ქართულად ფული იყო და ფული ყველაფერს მოიცავს უამბობენ, ხო? და რომ ხვდებიან ფული გოგოს, ფული ბირს გვეძახიან და ძალიან სასაცილოა ხოლმე. და ძალიან კარგი ენერგეტიკაც მოდის თქვენთან. ფული ჩვენ არ გვიჭირს, რა ფული გვიჭირს ჩვენ. კი, ძალიან მე როგორც ვიცი, ანა, ძალიან ბევრი მომხმარებელი გაუჩნდა მალევე თქვენს ბრენდს. ეს არის ძალიან საინტერესო და შემდეგ სწორედ მომხმარებელმა მოგცათ ინსპირაცია ახალი მიმართულების გაჩენის. იქიდან გამომდინარე, რომ სტარტაპი ვართ, მუდმივად ვცდილობთ იმაზე, რომ ჩქარა განვითარდეთ, იმიტომ რომ სტარტაპის მამოძრავებელი სწორედ ესაა. შესაბამისად, ფიდბექი ყოველთვის ქონა მომხმარებელთან და ძალიან კარგს გვწერდნენ, მაგრამ ამავდროულად ცოტა ცუცაც, იმიტომ რომ სადღაც 20-დან ერთი მომხმარებელი აუცილებლად კარგავდა საფულეს და მივხვდით, რომ ჩვენი ბიზნესთვის კი შესანიშნავი იყო. თავიდან ვუკერავდით საფულეს, მაგრამ ცოტა ბოროტება გამოგვდიოდა და გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ისეთი პროდუქტი მოგვიფიქრებინა, რომელიც ამ პრობლემას მოაგვარებდა. შესაბამისად მივედით GPS საფულამდე, რომელიც ახლა არის აქსელერაციის პროცესში და ძალიან მალე დაახლოებით სექტემბერში მომხმარებელი შეძლებს ამ ინოვაციური პროდუქტის შეძენას. ეს ინოვაციური პროდუქტი უნდა განვიხილოთ ძლებიანად, როგორც იტყვიან, რას გულისხმობს, რას ნიშნავს, გავიგეთ, რომ არასდროს დაგვეკარგება, ისიც გავიგეთ, რომ გაყიდვები მაინც არ შემცირდება, მიუხედავად იმისა, რომ არ დაკარგავს მომხმარებელი საფულეს, თუმცა რას გულისხმობს, რომ აუხსნათ მაყურებელს კარგად? GPS საფულე ეს არის მოწყობილობა, რომელიც უკავშირდება აპლიკაციას ჩვენს მობილურ ტელეფონში და გვეხმარება არასდროს არ დავკარგოთ როგორც მობილური ტელეფონი, ასევე საფულე. იქიდან გამომდინარე, როდესაც ერთმანეთს შორდება საფულე და ჩვენი ტელეფონი რაღაც დისტანციის განმავლობაში იწყებს წრიპის. ასევე შეგვიძლია გამოვურთოთ ეს წრიპინის მდგომარეობა, ასე ვთქვათ და გამაღიზიანებელი წრიპინი. კი, გამაღიზიანებელი წრიპინი და შეგვიძლია ჩავრთოთ ძებნის ფუნქცია ტელეფონის აპლიკაციიდან და ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას შეგვიძლია ვიპოვოთ ჩვენი საფულე. გვაჩვენებს ზუსტ ადგილმდებარეობას საფულის. საფულეში, სადაც დევს ყველა მნიშვნელოვანი საბუთი იქნება თუ პირადობის მოწმობა იქნება. საფულეს როდესაც კარგავ პიროვნებას კარგავ, იქიდან გამომდინარე, რომ კარგავ პირადობას, ბარათებს, ფულს და კიდე ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია საფულეში დევს, კი ბატონო და ნამდვილად არ უნდა დავკარგოთ. მე მესმის, რომ თქვენ ორი არაჩვეულებრივი ადამიანი, წყვილი, რომელმაც გადაწყვიტა წარმატებული ბიზნესი აწარმოოს და ეს ძალიან კარგად გამოსდის, არა მხოლოდ პირველ ეტაპზე, არამედ როგორც უკვე აღნიშნეთ, მომავალშიც ასე იქნება დარწმუნებული ვარ. იყავით შეყვარებულები საფულეებზე. საჩუქრის არჩევა არ გიჭირდათ. ახლა რა ხდება, როდესაც საჩუქრის ჩუქება გინდათ ერთმანეთისთვის, როცა საჩუქრის ყიდვა გვინდა, ძალიან რთულია, იმიტომ რომ თითქმის ყველაფერს გაკეთება შეგვიძლია, რაც შეგვიძლია ერთმანეთს ვუყიდოთ და გაგვეხარდება. შესაბამისად, ცოტა რთულია ხოლმე საჩუქრის შერჩევა. ეს არის კიდევ ერთი რთული დავალება თქვენი ბიზნეს მიმართულების პარალელურად. ცხადია, მე ვიცი, რომ მანი იყავით მიწვეული
ჩეხეთში და ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა ამას. მოგიყევით ამის შესახებ. გავიარეთ, მივიღეთ მონაწილეობა ბიზნეს იდეების კონკურსში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. გავიმარჯვეთ, მოხვდით ორ წარმატებულ სტარტაპს შორის, რომელიც აარჩია ჟიური. წავედით ჩეხეთში აქსელერაციის პროგრამაში და იქ საკმაოდ დაინტერესდნენ ჩვენი სტარტაპით და იდეით და შესაბამისად მომავალში გვექნება რაღაც გამოხმაურება. ეს არის აუცილებელი კომუნიკაციების გაღრმავება და შესაბამისად შემდეგში მიღება, რა თქმა უნდა, იმ გამოწვევების და მნიშვნელოვანი შეუთავაზებლად გვაქვს მოლაპარაკება სხვადასხვა საიტებთან, რომელიც საზღვარგარეთ განთავსებენ ჩვენს პროდუქციას, ეს რომ მხოლოდ საქართველოს ბაზარზე არ ვართ მორგებულები და ვცდილობთ, რომ გავიდეთ გლობალურ ბაზარზე. ვარაუდობთ ამ ეტაპზე? ამ ეტაპზე ვარაუდობთ ევროპის ქვეყნებს, იმიტომ რომ საკმაოდ აქტუალურია, რადგან კვლევების მიხედვით ბრიტანეთში 9 მილიონი საფულე კარგება 5 წელიწადში საშუალოდ და აქედან 70%-ს ვერ იბრუნებენ. ასევე ამერიკის ბაზარი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ კვლევების მიხედვით 300,000 საფულე კარგება წელიწადში და შესაბამისად საქართველოში ძალიან დიდია ეს ბაზარი, თუმცა საქართველოში მოვიკვლიეთ? არის საქართველოში კვლევა ძალიან ცუდია, შესაბამისად მხოლოდ საზღვარგარეთის კვლევა გვაქვს, თუმცა ჩვენი კლიენტებიდან გამომდინარე საკმაოდ დიდია ეს პრობლემა, იმიტომ რომ 20-დან 1 ადამიანი როდესაც კარგავს არის ჩვენ სახლო წრეშიც ძალიან ბევრ ადამიანს დაუკარგავს საფულე. ნამდვილად, ჩემს სახლო წრეშიც ნამდვილად ბევრს დაუკარგავს საფულე და ეს შეუძლებელი გახდება, იმიტომ რომ არაჩვეულებრივმა ანა გელაშვილმა და მისმა არაჩვეულებრივმა მეორე ნახევარმა გამოიგონეს მნიშვნელოვანი ინოვაციური პროდუქტი, რომელიც იქნება მოხმარების წესში უკვე კიდევ უფრო ფართო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი და გაცდება საზღვრებს გარეთაც გავა და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის სახელი, რომელსაც გაიტანთ და უკვე გაგაქვთ საზღვრებს გარეთ, თუმცა ცოდნის რეალიზებას, კომუნიკაციების რეალიზებას და აი ამ მნიშვნელოვანი სტარტაპის რეალიზებას ახდენთ საქართველოში. ეს არის ასევე დასაფასებელი. სამომავლო გეგმა პროფესიული მიმართულებით რა არის თქვენი? სამომავლო მიმართულებით გვინდა რომ კიდევ უფრო მეტად განმოვვითაროთ, კიდევ გვაქვს დამატებით რამდენიმე სტარტაპ იდეა, რომელსაც იმედია რომ მალე განვახორციელებთ და ჩვენ პროფესიულადაც ვირთადებთ და ამის პარალელურად პრაქტიკაშიც ვახდენთ ამის რეალიზებას. იქიდან გამომდინარე რომ მომავალში ორივე ვაპირებთ მაგისტრატურაზე გაგრძელებას ჩვენი მიმართულებით და ორივე აპირებთ ბიზნესის შექმნას კიდევ უფრო ჰოლდინგური მასშტაბით ვიტყოდი ესე. ბევრი იდეა, რომელიც სტარტაპებს უკავშირდება, იმიტომ რომ ეს ძალიან ჩვენთან ძალიან ახლო თემაა და ძალიან გვიად ვილდება. ინოვაციურ პროდუქტებს უკავშირდება თანაც. მე მინდა დავიტოვო პირობა, რომ სწორედ ჩემს გადაცემაში მოხდება პრეზენტაცია სხვადასხვა ინოვაციური პროდუქტის. არაჩვეულებრივი ანა, არაჩვეულებრივი იუმორის გრძნობით, ესეც მინდა აღვნიშნო და ხაზი გაუსვა, ძალიან საინტერესო რესპონდენტი ანა გელაშვილი, ფულის თანადამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელიც არაერთხის იქნება ასევე ჩვენი სტუმარი, მრავალი სხვა გამოგონებით და მნიშვნელოვანი მიღწევებით. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმარს ხვდებით და უცხოეთში განვითარებულ მოვლენებსაც გადავხედავთ. დაგვალოებით. რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. ევროკავშირი და ნატო თავდაცვის სფეროში ერთობლივ თანამშრომლობას გააძლიერებენ. ამის შესახებ ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ფედერიკა მოგერინიმ ევროკავშირის საბჭოს ხდომის დაწყებამდე განაცხადა. ჩვენ გავაძლიერებთ ნატოსთან თანამშრომლობას. ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი მონაწილეობას მიიღებს ევროკავშირის საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრების ხდომაში. გარდა ამისა, საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრები თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროებში ევროკავშირის ღონისძიებათა პაკეტის განხორციელებას განიხილავენ, აღნიშნა ფედერიკა მოგერინი. მისივე თქმით, ამ მიმართულებით აქტიური მუშაობა მიმდინარეობს, რათა ეს პაკეტი განხორციელდეს. ლუქსემბურგში ევროკავშირის საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრების გეგმური შეხვედრა მიმდინარეობს, რომლის დღის წესრიგში უსაფრთხოების საკითხები შედის. ვიცით, ეს მიმართულება და კიდევ ერთხელ გავიხსენეთ ქალების ნარატივის არეალში. უკრაინის ოპოზიციის ლიდერმა ამასობაში იულია ტიმოშენკომ საკუთარ ოფიციალურ Facebook გვერდზე განთავსებულ ვიდეოში განაცხადა, რომ 2019 წელს უკრაინაში გასამართ საპრეზიდენტო არჩევნებში კენჭს იყრის. მაისში დემოკრატიული ინიციატივის და რაზუმკოვის ცენტრის მიერ ჩატარებულ გამოკითხვებში ტიმოშენკო ლიდერობდა და პირველ ადგილს 13%-ით იკავებდა. მოქმედმა პრეზიდენტმა პეტრო პოროშენკომ ამ გამოკითხვებში მხოლოდ მეოთხე ადგილი დაიკავა. გვახსოვს, თუმცა შესაძლოა ტიმოშენკოს არჩევნებში მონაწილეობაში ხელი მიმდინარე გამოძიებამ შეუშალოს. მიმდინარე წლის აპრილში უკრაინაში გამოძიება 2010 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროს იულია ტიმოშენკოს წინა საარჩევნო კამპანიის ლიბიის ყოფილი ლიდერის მუამარ კადაფის მიერ დაფინანსების საკითხზე დაიწყო. თუმცა ტიმოშენკო
მუსლიმელკო კადაფის მხრიდან დაფინანსების მიღებას უარყოფს. კანადის პრემიერ-მინისტრი ჯასტინ ტრუდო $100 დააჯარიმეს, მიზეზი ორი სათვალე გახდა, რომელიც მას დეკლარაციაში არ ჰქონდა ასახული. ტრუდოს ჯარიმა კანადის პარლამენტის საზედამხედველო ორგანოს ეთიკისა და ინტერესთა კონფლიქტის კომისარმა მარიო დიონამ დააკისრა. მისი განცხადებით პრემიერ-მინისტრმა $200-ზე მეტი ღირებულების საჩუქრის მიღების შესახებ ოფიციალურად კანონით დადგენილ 30 დღის განმავლობაში არ განაცხადა. ტრუდოს პრესის მდივანმა მომხდარი ასე ახსნა: ადმინისტრაციული შეცდომების შემთხვევაში აუცილებელი არ არის დეკლარაციის 30 დღის განმავლობაში შევსება. საჩუქარი, რომლისთვისაც კანადის პრემიერ-მინისტრმა ჯარიმა გადაიხადა, არის 2 წყვილი ტყავით დაფარული მზის სათვალე, თითოეულის ფასი კი $300-დან $500-მდე მერყეობს. ჯორჯ და ამალ კლუნებს არ სურთ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკაზე თვალი დახუჭონ, რის გამოც წყვილმა ერთობლივად გადაწყვიტა რაიმე გზით დახმარებოდა დაზარალებულ ბავშვებს და სწორედ ამ მიზნით მათ $100,000 მიგრანტთა დასახმარებლად Young Center of Immigrant Children's Rights შესწირეს. შეიძლება ჩვენ არ შეგვიძლია პოლიტიკური ადმინისტრაციის შეცვლა, თუმცა შეგვწევს უნარი დავეხმაროთ დაზარალებულებს, განაცხადეს კლუნებმა. The Hollywood Reporter-თან საუბრისას კლუნებმა აღნიშნეს, რომ ერთ დღესაც მათი შვილები კითხავენ: მართალია, რომ ჩვენი ქვეყანა მშობლებს, ბავშვებს, დაცებს და პატიმრობაში ამყოფებს და როდესაც დადებით პასუხს მოისმენენ, აუცილებლად კვითხავენ, რა გავაკეთეთ მათ დასახმარებლად. ამერიკული კომპანია The Walt Disney Company მზადაა გადაიხადოს $71.3 მილიარდი Holding 20th Century Fox-ის აქტივების შესაძენად, რომელზეც ასევე პრეტენდენტია სატელეკომუნიკაციო კონგლომერატი Comcast-ი. ამის შესახებ Disney-ის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციაში ვნახულობთ სწორედ ამ დეტალებს. Disney-ისა და Comcast შორის Fox-ის აქტივებზე კონკურენცია 2017 წელს დაიწყო. Disney-მ ჯერ კიდევ დეკემბერში განაცხადა, რომ მზადაა გადაიხადოს ამ შენაძენში $42.4 მილიარდი და ამ თანხის გადახდა იგეგმებოდა აქციების სახით. გასულ კვირას კი Comcast-მა განაცხადა, რომ გადაიხდიდა $65 მილიარდს არა მხოლოდ აქციებით. Disney-ის ახალ განცხადებაში კომპანიის ხელმძღვანელი რობერტ აიგერი ხაზს უსვამს, რომ ეს შენაძენი ორივე კომპანიის აქციონერს ფინანსურ მოგებას მოუტანდა. ამასობაში Netflix-ის აღმასრულებელი დირექტორი ჯონათან ფრიდლენდი სამსახურიდან დაითხოვეს. სამის მიზეზი კი ფრიდლენდის მიერ შავკანიანთა მისამართით შეურაცხყოფელი განცხადებები აღმოჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ ჯონათანმა აღნიშნული ფაქტის გამო ბოდიში მოიხადა, Netflix-ის სამეურვეო საბჭომ მიზან შეწონილად არ მიიჩნია მისი სამსახურში დატოვება და 7 წლიანი თანამშრომლობის შემდეგ ის სამსახურიდან გაათავისუფლეს. ორიგინალი ბლასტერი, რომელსაც Harrison Ford-ი ვარსკვლავურ ომებში იყენებდა, ჯულიენსის აუქციონზე $550,000 გაიყიდა, ინფორმაციას BBC ავრცელებს. ხელის ბლასტერი EC-17 კომპანია Blastech Industries მიერ არის შექმნილი. ის სპეციალური დაკვეთით ვარსკვლავური ომების მე-6 ეპიზოდისთვის ჯედის დაბრუნებისთვის დაამზადებინეს, რომელიც 1993 წელს გამოვიდა. ვიცით, მაშინ ფორდმა Han Solo-ს როლი ითამაშა. Elvis Presley-ის თვითმფრინავი აუქციონზე იყიდება. CNN-ის ინფორმაციით როკ-ენ-როლის ვარსკვლავის პირადი თვითმფრინავი ონლაინ აუქციონზე იყიდება. მოდელის მხოლოდ 204 ეგზემპლარი არსებობს. აქედან 2 კი სწორედ Elvis-ის საკუთრებაში იყო. თვითმფრინავის ამ მოდელს 1957-1968 წლებში აწარმოებდნენ. 36 წლის განმავლობაში ის ქალაქ როსველში იდგა და ტურისტული ატრაქციონის დატვირთვა ჰქონდა. Elvis Presley-ის თვითმფრინავი აუქციონზე გასაყიდად ჩარშანაც გაიტანეს. სხვათა შორის მაშინ საჰაერო ჰომალდი $420,000 ღირდა და გაიყიდა კიდეც. უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ მორიგის სტუმრების ბლოკი გადაცემაში ქალების ნარატივი აქტუალური საკითხების განხილვით დაგველოდეთ. ჟიზელ ბუნთენი ორი შვილის დედა და სპორტსმენი ტომ ბრედის მეუღლე, მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელია და პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე სექსუალურ ქალად დასახელებული. ბრაზილიელი ჟიზელ ბუნთენი მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი სუპერმოდელია. ის ერთადერთი მოდელია, ვისი ქონებაც $1 მილიარდ აღწევს. ჟიზელი ქალის თეთრეულის საკუთარ კომპანიას ჟიზელ ბუნთენ Brazilian Intimates ხელმძღვანელობს. კომპანიის ნაწარმი დიდი პოპულარობით სარგებლობს პორტუგალიაში, ლათინურ ამერიკაში, ისრაელსა და იაპონიაში. ჟიზელი გაიზარდა სამხრეთ ბრაზილიის პატარა სოფელ ჰორიზონტინაში. მას ყავს 5 და მისი კარიერა კი დაიწყო 14 წლის ასაკში. უკვე რამდენიმე წელიწადში ის ხდება დოლჩე გაბანას პარფიუმის სახე. გამოცემა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელების რეიტინგის თანახმად, ბრაზილიელი სუპერმოდელი ჟიზელ ბუნთენი ზედიზედ მესამე წელია ყველაზე მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი მოდელია. Forbes-ის ცნობით გასული 1 წლის განმავლობაში ბრაზილიელმა მოდელმა $30.5 მილიონი გამოიმუშავა. მისი შემოსავლები სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს, მათ შორის თანამშრომლობას შანელთან, კაროლინა ჰერერასთან და პანტენთან. 2016 წლის ბოლო მონაცემებით სუპერმოდელ ჟიზელის შემოსავალმა $50 მილიონ გადააჯარდა.
მაშინ, როდესაც ხილსა და ბოსტნეულზე ვსაუბრობთ, ჯანსაღი ცხოვრების წესი გვიტივტივდება ცხადია გონებაში და მხოლოდ დადებითთან და პოზიტიურთან ვავლებთ პარალელს. რა არის დღევანდელი ნარატივის აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხი სერიალში მთავარი თემა? ბაზრის დაღლზე მოხვედრილი სასოფლო სამეურნეო პროდუქციის თითქმის 90% კერძოდ ხილი და ბოსტნეული მიკრობიოლოგიურად დაბინძურებულია და ადამიანის ჯანმრთელობისთვის საფრთხეს წარმოადგენს. ამის შესახებ გაეროს ექსპერტმა ეკოლოგმა ხათუნა ახალაიამ მთავარის პრეს-კლუბში გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. ხათუნა დღეს ნარატივის ავტორია, ცხადია უღრმესი მადლობა მას მობრძანებისთვის, თუმცა ეს განცხადება არც თუ ისე მძიმედ იყო აღსაქმელი საზოგადოებისთვის, როგორც აღიქვა საზოგადოებამ. ჩვენ ახლა შევეცდებით სწორედ რომ განმარტოთ და კარგად მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია იმის შესახებ, რა საფრთხის წინაშე ვდგავართ და რა პრევენციული ზომები უნდა მივიღოთ არა მხოლოდ ამ მიმართულებით, არამედ ზოგადად. პირველ რიგში უღრმეს მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენთან? მადლობა ძალიან. პირველად ვარ და ძალიან იმედია რომ გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა აქტიურ რეჟიმში ასევე. რა ეხებოდა კვლევა პესტიციდების მიმართულებით და სწორედ რამ გამოიწვია ასეთი არაორდინალური და სხვადასხვა სახის ეხლა მე მინდა რომ გავმიჯნო 90% პათოგენებით დაბინძურებული ხილბოსტნეული არ იყო კვლევა, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, ეს იყო კვლევა, რომლის შესახებად ინტერვიუ მთხოვეს, რომ გამიკეთებინა და კომენტარი გავაკეთე. ეს არ არის რაღაცა კატასტროფა, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ხილბოსტნეული, როდესაც მოყავს ფერმერს, ის იყენებს ორგანულ ნაკელს. ეს არაერთი სასუქად შესაბამისად ეს ის სწორედ ამ ნაკელის გავლენით ხდება პათოგენების მოხვედრა ხილბოსტნეულში, რომელიც მნიშვნელოვნად ბინძურდება, მაგრამ ჩვეულებრივ გამოსავალი არსებობს, რომ უნდა გაირეცხოს ეს ყველაფერი და არის ჰიგიენური პროცედურები, რომლის შედეგად ჩვენ შეგვიძლია ვურჩიოთ მომხმარებელს სწორედ ეს მიმართულება და შემდეგ არანაირი საშიშროება აღარ არსებობს. რა თქმა უნდა. რაც შეეხება პესტიციდებს, რომელ კვლევაზედაც მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ვისაუბროთ, ეს არის ფერმერულ მეურნეობებში გამოყენებული ქიმიური ნივთიერება, როგორც ცნობილია პესტიციდების სახელით, რომელიც სამწუხაროდ გარეცხვით არ გამოდის ხოლო აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ფერმერებმა იცოდნენ თუ რა დოზით, რა ნორმით, რა დროს შეიძლება პესტიციდების გამოყენება. ფერმერების უმრავლესობა იყენებს პესტიციდებს თუ ყველა აბსოლუტურად არის გადასული ამ მიმართულებაზე და რა უნდა მოხდეს ცნობიერების ამაღლებისთვის? საქართველოში სამწუხაროდ აბსოლუტურად ყველა ფერმერი შემიძლია ვთქვა, ანუ თუ ვინმე ბოსტანში თვითონ არ უკეთებს რაიმე ანუ წარმოების დროს ბოსტნეულს, რაიმე ქიმიას, ესეც გასაგებია, იმიტომ რომ ფერმერთან როდესაც მიდიხარ, იტყვის ხოლმე აი ეს ჩემი შვილიშვილებისთვის არის და ის გასაყიდად. ასეთი განსხვავებული ნიშნებიც ხდება, ხო? ეს მხარე, მარჯვენა და მარცხენა. მაგრამ ისე რომ ფერმერმა არ იცოდეს თუ პესტიციდი რა არის და ხშირად შხამ ქიმიკატს ეძახიან და თვითონაც ხვდებიან რამდენად მავნეა, სახელიდან გამომდინარე, მაინც იყენებენ ვინაიდან სოფლის მეურნეობის პროდუქციის დიდი რაოდენობით მოყვანა სამწუხაროდ ქიმიური ნივთიერებების დახმარების გარეშე შეუძლებელია. თუმცა თუ ეს იქნება გონივრულად გამოყენებული, ისე რომ მხოლოდ მარტო ქიმიაზე არ დავკიდებთ ჩვენი პროდუქციის წარმოებას და იქ იქნება ინტეგრირებული მეთოდი, ვთქვათ, აგროტექნიკური ღონისძიებების და პლუს ბიოლოგიური ჩართვებით, ასევე შეამცირებს ქიმიური ნივთიერებების გამოყენებას, რა თქმა უნდა. და ეს არ არის ფერმერების დაბალი ცნობიერების ბრალი, როგორც აღნიშნეთ, იმიტომ რომ ფერმერები არიან ინფორმირებულნი პესტიციდების შესახებ კარგად. თუმცა არსებობს გამოსავალი ამ შემთხვევაში და რა უნდა იყოს ამ შემთხვევაში გამოსავალი სახელმწიფოს ჩართულობის კუთხით და სხვადასხვა მიმართულების დახმარებით. დიახ, პესტიციდების შესახებ იციან, რომ ძალიან კარგია თავიანთი პროდუქციის მოსაყვანად, მაგრამ ძალიან ხშირად არ იციან თუ რა მავნეზე მოქმედება შეიძლება კონდეს ამას კონკრეტულად, მაგალითად ის რომ ნევრულ სისტემას კანცეროგენული რიგი პრობლემებია, როგორც ვიცი. ჯანმრთელობის კუთხით ძალიან დიდი პრობლემები აქვს. ჩვენი კვლევის პერიოდში ჩვენ გვქონდა რამდენიმე ისეთი შემთხვევა, როდესაც ადამიანები აღნიშნავენ თუ რას უჩიოდნენ, როდესაც კონკრეტულად შესხურების შემდეგ ჰქონდათ გავლენა ამ ქიმიური ნივთიერებების. სამწუხაროა ის, რომ უბრალოდ საკონსულტაციო ჯგუფები არ არსებობს იმ დაწესებულებებში, სადაც პესტიციდებს ყიდიან, რომ კონკრეტულად
კონდეთ ინფორმაცია და სწორედ ეტიკეტზე არის დატანებული ის ინფორმაცია, უნდა იყოს დატანებული, ზოგჯერ არის, ჩვენ შემთხვევაში ზოგჯერ არ არის, ამან ეს სწორედ კვლევამ დაადგინა. აქედან გამომდინარე სახელმწიფო სტრუქტურების გააქტიურება იმ თვალსაზრისით, რომ პესტიციდების მართვის სფეროში უფრო დიდი კონტროლის მექანიზმები იყოს, იქნება ძალიან კარგი. თქვენ პირადად თუ გქონიათ კომუნიკაცია ამ საკითხით სახელმწიფოსთან? დიახ, ჩვენ ამ კვლევის პერიოდში ჩვენ თანამშრომლობდით სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან და მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ, იმიტომ რომ ამ კვლევების პროცესში 12 პესტიციდი ამოღებული იქნა რეგისტრაციის სიიდან, რომელიც ძალიან კარგია, იმიტომ რომ მეორე კლასის საშიშროების იყო ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კლასიფიკაციით და მოკლედ თანამშრომლობა ნამდვილად შეიძლება და არ არის და სამომავლოდაც გააგრძელებს თანამშრომლობას სახელმწიფოსთან, ეს არის მნიშვნელოვანი და შედეგიც დადგება. ნელი ტემპით თუ სწრაფით ამას უკვე განსაზღვროთ სხვა გადაცემის ალბათ, სავარაუდოდ ის მოთხოვნები, რომლებიც საერთაშორისო კონვენციის მიხედვით დგება საქართველოსთვის, ეს მოითხოვს სექტორების ურთიერთთანამშრომლობას და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჯანდაცვის სამინისტრო, ჯანდაცვის დაავადებათა კონტროლის ცენტრი იქნება თუ რომელიღაცა სხვა უწყება, ასევე ჩაერთობა ამ კუთხით, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, როდესაც მოწამვლის ფაქტები, ინციდენტები ხდება, როტერდამის კონვენციას ვახსენებ, ვინაიდან ეს არის ის კონვენცია, რომელსაც მიერთებული ვართ, აუცილებელია ეს ინციდენტები ფიქსირდებოდეს იმისთვის, რომ პრეპარატის შესახებ შეიქმნას ინფორმაცია და ქიმიურ ნივთიერებათა გამხილველი კომიტეტი, რომელიც FAO-ს ანუ ამ როტერდამის კონვენციის ქვეშ არის შექმნილი, განიხილავს ამოღებული იქნას თუ არა ეს პრეპარატი, არის თუ არა იმდენად დიდი ინფორმაცია ნეგატიური, რომ უკვე დადგეს მისი ამოღების შესახებ საკითხი. ამით ჩვენ ვეხმარებით არა მარტო ჩვენს ქვეყანას, არამედ ზოგადად ქიმიურ ნივთიერებების მწარმოებლებსაც. ასევე ამ როტერდამის კონვენციის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანია იყოს უფრო მეტი ჩართულობა ქვეყნიდან, ვინაიდან ქიმიური ნივთიერებები, რომლებიც შემოდის ქვეყანაში, ხო, თუ იქნება ის იმ სისტემაში მოქცეული, რომელსაც გვთავაზობს ეს კონვენცია, ადვილი იქნება იმ ვადაგასული დახლზე შემორჩენილი პრეპარატების გაუნებელყოფა, რომელიც ძალიან ძვირი ჯდება, თუ ის ანუ 1 ტონის გაუნებელყოფა ჯდება 2000 ევრომდე. ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. და ეს არის ძალიან კარგი სისტემა, მონიტორინგი, რომელიც უბრალოდ უნდა მოინდომოს ადამიანებმა. მონიტორინგი ყოველთვის უნდა იყოს ნებისმიერ საკითხში. ჩვენ ამაზე შევთანხმდით არაერთგზის. ხათუნა, ძალიან დიდი გამოცდილება, სამუშაო გამოცდილება, მე მინდა თქვენი პორტფელით შევქმნა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმე და პროექტი გაკეთებიათ. ჯერ გაეროთი დავიწყოთ, 2007 წლიდან მუშაობთ გაეროში. რამდენად ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელეთ და ბევრი კვლევა ჩატარდა თქვენი მუშაობის ფონზე, სწორედ გაეროს მიმართულებით. ჩემი პირველი კავშირი გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციასთან ნამდვილად 2007 წელს მოხდა, როდესაც მთხოვეს, რომ ყოფილიყავი კონსულტანტი, საკონსულტაციო ჯგუფის ერთ-ერთი წევრი ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვის. და ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაშინ, ვინაიდან პირველად იმ აზიის ქვეყნებში პირველად იყო ნახსენები ვადაგასული პესტიციდები და მისი გავლენა ადამიანის ჯანმრთელობაზე, გარემოზე და ასე შემდეგ. და საკმაოდ აქტიურად ჩავერთეთ და 2013 წელს ფაქტიურად ინვენტარიზირებულ იქნა ჩემი და ჩემი ჯგუფის მიერ ცენტრალური აზიის ქვეყნებში, აღმოსავლეთ ევროპისა და თურქეთში ერთ-ერთი პროექტი იყო ასეთი FAO-ს დაფინანსებით, გაეროს დაფინანსებით, რომელმაც ფაქტიურად ნათელი გახადა თუ რამდენი ვადაგასული პესტიციდები არსებობს ამ ქვეყნებში. და შესაბამისად უკვე მეორე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეორე ნაბიჯი რო დაგეგმო თუ როგორ უნდა გაუნებელყო ეს ქიმიური ნივთიერებები, უნდა იცოდე რა გაქვს და რამდენი. შესაბამისად ეს იყო ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი ჩემს თქვენი პირველი პროფესიული არჩევანი აგრონომიას უკავშირდება როგორც კი მე აგრონომი ვარ ერთადამცველი პირველი განათლებით ხოლო შემდეგ გარემოს დაცვისა და დაგეგმვის საერთაშორისო ცენტრის ატლანტის ფილიალი დავამთავრე
და უამრავი მნიშვნელოვანი საკითხი იყო სამუშაო პროცესზე. ახლა ძალიან დიდი დრო დაგჭირდება რომ ვისაუბროთ. სცენარებთან როგორი დამოკიდებულება აქვს ახლა? აივანზე ვსაუბრობდით გადაცემის პირველ ბლოკში. ძალიან კარგი და მე მინდა რომ გავაგრძელო ის თემა და შევთავაზო დაწესებულებებს, რომელთაც დიდი შენობები აქვს და სამწუხაროდ თბილისში შენობები უფრო ბევრია ვიდრე ტერიტორიები, სადაც შეიძლება გარეკრეაციო. ძალიან კარგი იქნება იფიქრონ მწვანე სახურავებზე, მწვანე კედლებზე, რომელიც ძალიან ეფექტურად გამოიყურება. თუ გადახედავთ ახლანდელ ტრენდს არქიტექტურაში, ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ლამაზი. დარწმუნებული ვარ კავტონი ხათუნოს აივანიც ბიბინებს სიმწვანით. მე პატრა ეზო მაგ და ასე რომ ასე ვიცოდი და სხვათა შორის მიწასთან მუშაობა ძალიან დიდი ანტისტრესია, ამაზე არაერთხელ ნამდვილად. და თქვენც ამას დაადასტურებს. კი, თალსახად მე ასევე ვიყავი გრატოს ყვავილების სათბურის მენეჯერი 3 წლის განმავლობაში, სადაც მართლა ბაღნარი იყო. და მაშინ არაფერი არ გვაწუხებდა. არაფერი არ გვაწუხებდა. ძალიან დიდი მადლობა მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის. გავიხსენებ ისევ სტატიის მთავარ ამუნარიც, რომელიც არც თუ ისე შემაშინებლად უნდა ჟღერდეს, როგორც გაჟღერდა საზოგადოებაში, თუმცა აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ის პრევენციის ნორმები და ვიყოთ უფრო ყურადღებით. რაც შეეხება ელემენტარულ ჰიგიენას, ამას დარწმუნებული ვარ თითოეული მომხმარებელი ითვალისწინებს. ეს არის მნიშვნელოვანი. ხათუნა ახალაია ეკოლოგი, სხვადასხვა რეგალიის მფლობელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელიც არაერთგზის იქნება ასევე ჩვენი სტუმარი. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, ბევრი აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხის განხილვით. ასეთი იყო სამშაბათის ნარატივი. მნიშვნელოვანი აქცენტების გამახვილებას გავაგრძელებთ აუცილებლად უკვე ხვალ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, TV პირველის პირდაპირ ეთერში და არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად როგორც ყოველთვის დროებით.